ოთხი პატარძალი. ოთხი სიყვარულის ისტორია. საიდან იცით ესეთი დეტალი? ეს ის არის. You get a shiver in the dark, it's raining. ნამდვილად პრინცია, იმიტომ რომ ოთხი ახალი ამბავი თქვენთვის. ვაიმე! ცუდი კაცი. ექსკლუზიურად ნანუკა შოუში. Let's make a movie. Two superstars, two big body coupes, avatars. ისეთი ამბავი გავიგე. ეს არის სიამოვნებით შევიყვარებდი. ყველასათვის მოულოდნელი სკანდალი სტუდიაში. მოის და მოულოდნელი შეხვედრა ყოფილ მეუღლესთან. Oh my god! მადლობა! ის ქმარზე ამბობს, რომ შეყვარებული ერთ-ერთ მამაკაცზე, რომელსაც სახელად ერქვა ლევანი. ეჭვიანობდა ჩემს პროდიუსერებზე, მე მყავდა სამი გოგონები იყვნენ თუ ბიჭები? კაცები, რა თქმა უნდა. მოკლედ, ეს უნდა ნახოთ. ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ. ყოველ სამშაბათს საღამოს 10 საათზე.